ეს სამცხე-ჯავახეთია, ძველი მესხეთის ნაწილი. მხარე საიდანაც იწყება საქართველოს კულტურული განვითარება. მხარე საიდანაც წმინდა ნინომ საქართველოში ქრისტიანობის გავრცელება დაიწყო. უძველესი, წარსულისა და უმდიდრესი ისტორიის მქონე მხარე, რომელიც დღესაც აოცებს მნახველს, კონტრასტული, ბუნებრივი პირობებით, ულამაზესი ლანდშაფტით, კამკამა ჰაერით, მრავალფეროვანი მცენარეული საფარით, სამკურნალო წყლებით, უძველესი ეკლესია-მონასტრებითა და ციხესიმაგრეებით. სწორედ საქართველოს სამხრეთ-დასავლეთით, ისტორიულ მესხეთში მდინარე მტკვრის ღრმა ხეობის ზემოწელზე, ერუშეთის მთის ფრიალო მიუვალ კლდეში მდებარეობს ქართული კულტურის შესანიშნავი ძეგლი ვარძიის სამონასტრო კომპლექსი. ვარძიის ტერიტორიაზე, ანუ ამოსაცვლელში იყო სოფელი ანანაური, რომელიც იყო კლდეში ნაკვეთი ქვის სახლები, ესე ეწოდებოდა, და ამის საფუძველზე სავარაუდოდ გაკეთდა ამის პროექტი და დაიწყო ვარძიის კომპლექსის მშენებლობა, ანუ კლდის ქანების შესწავლა. 45-47 წლის განმავლობაში მიდიოდა ვარძიის მშენებლობა. დაიწყო 1145 წელს და დასრულებული იყო 1203 წელს, იყო სრულად დასრულებული ვარძიის მშენებლობა. ერუშეთის მთის კალთაზე ხეობიდან ამოზრდილი ცადაზიდული კლდის ბუმბერას მასივში ამოკვეთილი ვარძიის ანსამბლი ერთი შეხედვით თითქოს ზღაპრულ შთაბეჭდილებას ქმნის. ეს პირობითობა, მოულოდნელობა და რომანტიკული შთაბეჭდილება ხუროთმოძღვრის შემოქმედებითი ჩანაფიქრია. არსებითად ხუროთმოძღვარმა ვარძიის არქიტექტურაში მიწიერისა და ზეციერის იდეალების დაახლოება მოგცა, რადგან ჩაკეტილი ცხოვრების საწინააღმდეგოდ ფასადის ფართოდ გახსნილ თაღებს სამონასტრო ცხოვრება გარეთ გამოაქვს, ხალხთან აახლოებს. სინამდვილეში ვარძიის მონასტერის სამშენებლო-არქიტექტურული თვალსაზრისით სრულიად მარტივი და მკაცრია. ანსამბლის გეგმარება ერთ საერთო რაციონალურ იდეას, ცენტრის, ესე იგი, ტაძრის გარშემო მონაზონთა საერთო საცხოვრისების სართულებად შექმნას ემორჩილება. ეს პასუხობდა სამონასტრო ცხოვრების წესდებას, ტიპიკონს. მაგრამ ვარძიის არქიტექტურა უფრო მკვეთრად გამოხატავს მონასტერში მომხდარ ეპოქალურ ძვრებს, ვიდრე თვით ტიპიკონი. ხუროთმოძღვარი ანსამბლს არსებული ცხოვრების ნორმების გათვალისწინებით ქმნის. ეს მისი შემოქმედების რეალისტური საფუძველია. თამარ მეფის ეპოქაში უკვე თამარ მეფე რო განაგრძო მეფობა, ვარძიას ეწოდებოდა უკვე ქალაქი მონასტერი. აქ არ იყო სამალავი, იყო მონასტერი. სამეფო მონასტერი 700-დან ბერი ცხოვრობდა. კი იყო აქ არსებითად თამარ მეფის ოთახი, თამარ მეფის დარბაზი, მაგრამ აქ თამარ მეფე არ ცხოვრობდა და აქ არ ჩერდებოდა. სულ 4 ღამე აქვს თამარ მეფეს ვარძიაში გათეული. ეს არის ძირითადად ბასიანის ბრძოლის დროს გაათია პირველი ღამე ტაძარში, ლოცვის პერიოდში. ვარძიის სამონასტრო კომპლექსი გამოკვეთილია ერუშეთის მთის კალთაზე და განლაგებულია 13 სართულად. ის შედგება ისტორიულად ჩამოყალიბებული ორი ნაწილისაგან: ვარძიის მონასტრისა და უფრო ადრინდელი ხანის, მე-12 საუკუნეებით დათარიღებული კლდის სოფლის ანანაურისაგან. ქართლის ცხოვრების მიხედვით ვარძიის სამონასტრო კომპლექსის მშენებლობა ეტაპობრივად მიმდინარეობდა. სამშენებლო სამუშაოები გიორგი მესამის მეფობის ხანაში დაწყებულა და თამარ მეფის მოღვაწეობის ხანაში დასრულებულა. სამშენებლო სამუშაოები ძირითადად 1156-1203 წლებში მიმდინარეობდა, ხოლო 1185 წლის 15 აგვისტოს დასახლება უკურთხებიათ. მშენებლობა რამდენიმე ეტაპად მიმდინარეობდა. პირველ ეტაპზე გიორგი მესამის მეფობის წლებში შემუშავდა გეგმა და გამოიკვეთა პირველი სენაკები ეკლესიითურთ. მეორე ეტაპზე არსებული გეგმა ნაწილობრივ შეიცვალა. თამარ მეფის მითითებით ჩატარდა მონასტრის ცენტრის რეკონსტრუქცია. კლდეში გამოკვეთეს ღვთისმშობლის მიძინების დიდი დარბაზული ტაძარი სტოა პორტიკით. ვარძიის სამონასტრო კომპლექსის მშენებლობის პირველადი გეგმა ნაწილობრივ შეიცვალა თამარ მეფის მითითებით. სამონასტრო კომპლექსის ცენტრში გამოიკვეთა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის დარბაზული ეკლესია. ცენტრის გადატანის მიზეზი გახდა აქ არსებული წყარო, წმინდა წყალი, რომელიც ტაძარს უკავშირდება. მესამე ეტაპზე დასრულდა სათავსოებისა და მონაზონთა სენაკების, ასევე თავდაცვითი ნაგებობების გამოკვეთა. მეოთხე ეტაპი დაკავშირებულია 1283 წლის მიწისძვრასთან. აქ ბექა ჯაყელი ციხისჯვრელი სათაბაგობის ხანაში ააგეს ორთაღიანი ნაგებობა სტოა პორტიკის გასამაგრებლად და ორსართულიანი მოჩუქურთმებული სამრეკლო. მშენებლობის მეხუთე ეტაპზე ივანე ათაბაგის მოღვაწეობის პერიოდში შეიქმნა დიდი სატრაპეზო.
1293 წელს აიგო ორი მომცრო თუმცა მნიშვნელოვანი ობიექტი. ერთი ეს არის ორთაღიანი ნაგებობა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის სტოაპორტიკის გასამაგრებლად და მეორე ეს არის სამრეკლო მე-13 საუკუნის დამახასიათებელი ორნამენტებით. ვარძიის ხუროთმოძღვრება დაფუძნებულია წინასწარ შემუშავებულ კომპოზიციურ იდეაზე. მრავალსართულად გამოკვეთილი ანსამბლი განლაგებულია კლდის უბის სიღრმეში ჩასმული ცენტრის ტაძრის გარშემო. ვარძიის ქვაბულები გრძივად დასავლეთიდან აღმოსავლეთისაკენ 500-მეტრიანი ფრონტითაა გადაშლილი. ქვაბულები განთავსებულია იარუსებად. ცალკეულ მონაკვეთებში გვხვდება 5, 6 და 7 იარუსი. აღმოსავლეთ ნაწილში ქვაბულთა 13 იარუსი დასტურდება. ერთიანი სისტემით აქ 19 იარუსი. ვარძიაში დღეისათვის დადასტურებულია კლდეში ნაკვეთი 641 სათავსო. ვარძიაში ოთახების კედლებში გამოკვეთილია ფართო ნიშები საწოლად, ლოგინის დასალაგებლად, მცირე ნიშები კი ჭურჭლისთვის, ასევე წიგნებისა და ჭრაქისათვის. ნიშები მეტწილად თაღოვანია და შემკულია მარტივი ჩაჭრილი საპირეებით. კლდის სიბრტყეები მთავარ სათავსებში დამუშავებულია ხორკლიანი ფაქტურით. დადგენილია, რომ ხეობა მტკვრის ორივე მხარეს მჭიდროდ იყო დასახლებული უკვე ენეოლითის ხანაში. არქეოლოგიური სამუშაოების დროს ტერასებზე და ბორცვებზე მიკვლეულია პირველყოფილი თემური საზოგადოების ენეოლით ბრინჯაოს და გვიან ბრინჯაოს ეპოქათა ძეგლები, მათ შორის ყორღანული სამარხები. ამ ტიპის ძეგლების შესწავლამ გამოავლინა თრიალეთის კულტურის გავრცელების არეები. ვარძიაში 28 მარანია შემორჩენილი. მარნები მთლიანობაში 225 ქვევრს მოიცავდა. მისი საერთო ტევადობა 100,000 ლიტრია. ვარძიაში 15 კლდოვანი ეკლესიაა შემორჩენილი. ვარძია არ გამოირჩევა მდიდრული მორთულობით. ერთადერთი სამკაულია სამლოცველოთა კედლის მხატვრობა. ამ მხრივ მნიშვნელოვანია ღვთისმშობლის მიძინების ტაძრისა და კარიბჭის მოხატულობა, სადაც ქრისტეს ცხოვრების ამსახველ სცენებთან ერთად გამოსახულია გიორგი მესამისა და თამარ მეფის პორტრეტები, აგრეთვე ქართლის ერისთავი რატი სურამელი. ვარძიის სამეფო მონასტერი დიდ როლს თამაშობდა ქვეყნის პოლიტიკურ და კულტურულ ცხოვრებაში. ვარძიის მონასტრის წინამძღვარი ეკლესია-მონასტრების საქმიანობას ხელმძღვანელობდა და ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში თვალსაჩინო როლს ასრულებდა. ერთხანს ვარძიაში მოღვაწეობდა იოანე შავთელი, რომელმაც აქ შექმნა გალობანი ვარძიის ღვთისმშობლისანი. ვარძიის წიგნსაცავიდან შემორჩენილია ვარძიის ოთხთავის დასურათებული ხელნაწერი. გიორგი მესამეს ჰქონდა როგორც ციხე ქალაქის მშენებლობა, ესეთი იდეა. როგორც ციხე ქალაქი, გიორგი მესამე ასრულებს თითქმის ნახევარს ვარძიისას და თამარ მეფე რო განაგრძობს ვარძიის მშენებლობას, აქ ეწოდება ქალაქი მონასტერი. ვარძიას აი ამ ადგილიდან განაგრძობს პირველ რიგში თამარ მეფე, ვარძიის ტაძარს აგებს პირველ რიგში, მთლიანი სივრცე გამოკვეთილი და მე აგებული ეს ტაძარი. და ეწოდება უკვე ქალაქი მონასტერი. სულიერი თვალსაზრისით ძალიან დიდი როლი ჰქონდა ვარძიას. იყო სამეფო მონასტერი და 700-მდე ბერი ცხოვრობდა, იწერებოდა ძალიან უამრავი წიგნები, თარგმნებოდა სხვადასხვა ენებზე. ერთი ცნობა ისიც კი არის, რომ ვარძიის წინამძღვარი ამ პერიოდში ქართლის კათალიკოსთან ერთად იმყოფებოდა, ანუ ესეთი მოლაპარაკებების მიზნით ინდუეთში, ოქროს ურდოში შეხვედრებზე. ვარძიის ხუროთმოძღვარი გატაცებულია ეპოქის ჰუმანისტური იდეებით. მისი შემოქმედებითი პროფესიონალიზმი განვითარებულია უდაბნო მონასტრებისა და ქართული სახლის ხალხური არქიტექტურის გააზრებით. ქვაბუდაბნოს განგანსხვავებით, სადაც იმქვეყნიური ცხოვრების ასკეტური იდეალები თრგუნავს ადამიანს, ვარძია ამქვეყნიური ცხოვრების ფერხულში ჩაბმული ადამიანის საცხოვრისია. სახელწოდება ვარძია შემდეგ ლეგენდას ემყარება. მეფე გიორგი მესამე დღევანდელი ვარძიის მიდამოებში სანადირო დამოსულა მხლებლებთან ერთად. მეფეს თავისი ასული პატარა თამარიც თან ახლდა. დაიწყო ნადირობა. მეფე და მისი ამალაი ისე გაიტაცა ნადირობამ, რომ ბავშვის არსებობა დაავიწყდათ. თამაშში გართული პატარა თამარი კი გამოქვაბულ ლაბირინთებში დაკარგულა. როდესაც ბავშვი მოიკითხეს და ვერ მიაგნეს, შეძრწუნებულმა მეფემ თამარის სახელით არემარე შეძრა. იქვე გამოქვაბულთან ერთ მონადირეს დაუძახია თამარისთვის. გამოქვაბულში გზააბნეულმა თამარმა კი სიხარულით შესახა: აქ ვარძია. ამიტომ ეწოდა ამ ადგილს ვარძია.
აქიდან არ ჩანს ეს ზუსტად, რომ აქ ვარძია თამარ მეფის დაკარგვის, იმიტომ რომ ზედა ვარძია არის უფრო გვიანდელი, მე-11 საუკუნის და იმასაც მაშინაც ზემო ვარძია ეწოდებოდა. ანუ თვითონ არდგილს ერქვა ვარძია. აქ არის კიდევ ლეგენდები, არის რაღაცა ესეთი საკვეთი იარაღი იყო, ვარძა ერქვა ამას იარაღს. და აქედან გამომდინარე დაარქვეს ვარძია, მაგრამ დაზუსტებით ცნობილი არ არის, რატომ დაარქვეს ვარძია. კიდევ ერთი ლეგენდის მიხედვით, მეფე გიორგი მესამის ბრძანებით მდინარე მტკვრის ხეობის ერთ მაღალ კლდეში ეკლესიის გამოკვეთა დაიწყეს. კლდე იფშვნებოდა და გამოქვაბულთა კვეთა გაძნელდა. სამუშაოს დამთავრების შემდეგ საღამოჟამს მშენებლებმა იარაღი იქვე კლდესთან დააწყვეს და დაღლილების სახლებში დაბრუნდნენ. მეორე დილით სამუშაოდ მისულებს იარაღი ადგილზე აღარ დახვედრიათ. ხანგრძლივი ძებნის შემდეგ ხელსაწყოები ახლანდელი ვარძიის კლდესთან იპოვეს. გაკვირვებული მშენებლები სამუშაო ადგილს დაუბრუნდნენ და გამოქვაბულთა კვეთა განაგრძეს. სამი დღე გრძელდებოდა ეს სასწაული. მიხვდნენ, რომ თავად ღვთის განგება იყო ამ ადგილას მონასტრის გამოკვეთა. არსებობს ასეთი ლეგენდა, რომ ვარძიის მშენებლობისას 365 ოთახი გამოუკვეთავთ კლდეში, სწორედ იმდენი, რამდენი დღეცაა წელიწადში. ეს იმიტომ, რომ მტრისთვის შეუმჩნეველი დარჩენილიყო მეფე თამარის ზუსტი ადგილსამყოფელი. ეს არის ლეგენდა, თუმცა ვარძიის სამონასტრო კომპლექსში დღემდე არსებობს მეფე თამარის ოთახი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. აქ დანარჩენი ნაწილისგან შემოვდივართ გვირაბით და ამავე ოთახში გამოყოფილია საძინებელი და სხვადასხვა სათავსოები. თამარ მეფის დროინდელი მემატიანე ვრცლად და მხატვრულად მოგვითხრობს ვარძიის დაარსების შესახებ. ადგილის შერჩევა განპირობებული იყო კლდის საუკეთესო სამშენებლო თვისებებით, ხელსაყრელი ადგილმდებარეობით, საყოფაცხოვრებო სამხედრო თვალსაზრისით და აგრეთვე აქ სასმელი წყლის არსებობით. მე-12-13 საუკუნეთა მიჯნაზე ვარძია მნიშვნელოვანი პოლიტიკური, კულტურული და რელიგიური ცენტრია. მონღოლთა ბატონობის ხანაში მე-13 საუკუნის მეორე ნახევარში ვარძიელი ბერმონაზვნები აქტიურად იბრძოდნენ სარწმუნოებისა და ეროვნული კულტურის გადასარჩენად. მე-15-16 საუკუნეები ქვეყნის შინაგანი რღვევისა და ირან-თურქეთის მხრივ საქართველოს დაპყრობის უკიდურესად აგრესიული მისწრაფების ხანაა. ვარძიას თავად უხდება თავდაცვითი ბრძოლების წარმოება. იგი საიმედო დასახდენია საქართველოს მეფისათვის ქვეყნის გაერთიანებისათვის წარმოებულ ბრძოლაში. 1541 წელს საქართველოში თავისი მესამე ლაშქრობისას სპარსეთის შაჰი შაჰთამას პირველი შემოესია ვარძიას. აქ გამაგრებული ქართლის მეფის ლუარსაბ პირველის სამხედრო ძალები იგერიებდნენ სპარსეთის ჯარების შემოტევას. სასტიკი ბრძოლა გაჩაღდა თვით გამოქვაბულებში. ამას ეწერენ მე-17 საუკუნის ისტორიკოსები ქართველი ფარსადან გორგიჯანიძე და სპარსი ჰასან ბეგრუმლუ. ვარძია საკვირველებას წარმოადგენს, მიუვალობით ის ალექსანდრეს კედელს და ხეიბურის კოშკს ედრება. ასე აღწერს ირანის სეფეიდების დინასტიის მემატიანე ჰასან ბეგრუმლი ვარძიას თავის ნაწარმოებში უმშვენიერესი ისტორიათაგანი. ეს ის სპარსელი მემატიანეა, რომელმაც თავისი თვალით იხილა ვარძია. იგი თანახლდა შაჰთამასის ლაშქარს, რომელმაც 1541 წელს ააოხრა ვარძია და გაიტაცა თავისი მნიშვნელობით ანბანთან გატოლებული ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატი, ასევე ოქროს კარები და ურიცხვი უნიკალური განძეულობა. რთული პერიოდები ვარძიის იყო. პირველი მე-13 საუკუნეში მიწისძვრა თითქმის ინგრევა ვარძიის 70%. თითქმის წინა ფასადი მთლიანად ინგრევა ვარძიის. მაგრამ მონასტრო ცხოვრებას არ წყვეტავს ვარძია, ისევ განაგრძობს მონასტრო ცხოვრებას. აქედან უკეთდება მცირე რესტავრაცია ამის შემდეგ. ჯაყელები უკეთებენ სამცხე-სათაბაგები მცირე რესტავრაციას ვარძიას, ანუ სამრეკლოს აღდგენენ, ტაძრის გალავანს აღდგენენ, აი ამ ორ არკას. და ამის მერე ისევ განაგრძობს ვარძია მონასტრულ ცხოვრებას. მე-16 საუკუნეში უკვე ირანის ჯახის შაჰთამაზის შემოსევის დროს პერიოდში წყდება ვარძიაში მონასტრული ცხოვრება მე-19 საუკუნის შუა ნახევრამდე. 1578 წელს სამცხე-თურქეთმა დაიპყრო. თავისი მართველობა დაამყარა და მართლმადიდებლური ეკლესიები მეტად შეავიწროვა. თურქების მიერ სამცხეში 1595 წელს ჩატარებული აღწერის მიხედვით ვარძია დაუსახლებელია. აქ მონასტრის გაუქმებამ შემდგომ მისი როგორც ისტორიული ძეგლის განადგურება გამოიწვია.
რუსეთ-თურქეთის 1828-1829 წლების ომის შემდეგ მესხეთის ნაწილი ვარძიის თურთ კვლავ საქართველოს შემოუერთდა, მაგრამ ვარძია ისევ უყურადღებოდ რჩებოდა. საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების დამყარების შემდეგ ვარძიის სამონასტრო კომპლექსში წირვალოცვა კვლავ შეწყდა. იქ ჯერ ტურისტული ბაზა, 1928 წელს კი მუზეუმი დაარსდა. საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების დამყარების შემდეგ დაიწყო ამ სამონასტრო კომპლექსის მეცნიერული შესწავლა. 1928 წელს იგი მუზეუმ ნაკრძლად გამოცხადდა. 1970-1971 წლებში ვარძიაში ჩატარდა არქეოლოგიური გათხრები. ამ დროს მიაკვლიეს კულტურის სამ ფენას: ადრინდელი შუა საუკუნეების, მე-12 საუკუნისა და მე-13-მე-14 საუკუნეების ფენებს. კომუნისტების პერიოდში იყო როგორც მუზეუმი. აქ მონასტრული კომპლექსი არ იყო, იყო როგორც მუზეუმი. 98 წლამდე, 98 წელში ტაძარი იწყებს ფუნქციონირებას. როგორც მონასტერი არა, როგორც ტაძარი იწყებს ფუნქციონირებას, ამ წირვალოცვა აღდგება. და 95 წლიდან იწყება როგორც მონასტრული ცხოვრება, რაღაც ესეთი მცირე ეტაპებით, ანუ ერთი ადამიანი, ორი ადამიანი ცხოვრობდა, მე 99 წლამდე, 99 წლიდან უკვე სრულფასოვანი მონასტერი ფუნქციონირებს დღემდენ. ვარძიის ანსამბლის შუაგულში მდებარეობს ღვთისმშობლის მიძინების ეკლესია. იგი მონასტრის იდეოლოგიური და ამავე დროს კომპოზიციური ცენტრია. ეკლესიის კამარა, საკურთხეველი და იატაკი გამოკვეთილია კლდეში, ხოლო სამხრეთის, ჩრდილოეთისა და ნაწილობრივ დასავლეთის კედლები ამოყვანილია ქვითკირით. ვარძიის კლდოვანი ეკლესია, რომელიც მდიდრული მორთულობით არ გამოირჩეოდა, ცნობილი იყო თავისი უნიკალური მოხატულობით. ვარძიის ღვთისმშობლის მიძინების ტაძრის მოხატვის მიზნით ერისთავს რატი სურამელს მოუწვევია ნიჭიერი მხატვარი გიორგი ფერმწერთა ჯგუფით. სწორედ ამ მხატვრის გიორგის სახელია ფარულად ჩაწერილი საკურთხევლის კონქის მხატვრულ ორნამენტში. გიორგი მხატვარმა მთავარი ყურადღება საკურთხევლის კონქის მოხატულობას დაუთმო. ცენტრში ღვთისმშობლის დიდი ფიგურაა ყრმითურთ. მის ორივე მხარესდგანან მთავარანგელოზები მიქაელი და გაბრიელი. კონქის ქვემოთ საკურთხევლის ნახევარწრიულ კედელზე გამოსახულია 12 მღვდელმთავარი ტრადიციული სამოსელით, ბერძნულ და ქართულ წარწერებიანი გრაგნილებით ხელში. გიორგი მხატვარმა კომპოზიციები შეასრულა დიდი ხელოვნებით. ვარძიის ღვთისმშობლის მიძინების ტაძრის ჩრდილოეთ კედელზე თითქმის მთელ სიმაღლეზე არიან გამოსახული თამარ მეფე და გიორგი მესამე. დღემდე ჩვენამდე მოღწეული თამარის 4 ფრესკიდან ეს არის ყველაზე ძველი. აქ თამარ მეფე გამოსახულია საკმაოდ ახალგაზრდა და ეს ფრესკა შესრულებული უნდა იყოს 1186 წელს. ამ ფრესკაზე თამარ მეფე, ისევე როგორც გიორგი მესამე, აღბეჭდილია საზეიმო სამოსელში, თამარს ხელში უჭირავს ტაძრის მოდელი და აქტიტორის ამგვარი გამოსახულება ტრადიციულია ფრესკული მხატვრობისთვის. მხატვარმა გიორგიმ კტიტორთა გამოსახულებებისათვის საგანგებოდ გამოხო საპატიო ადგილი: ჩრდილოეთის კედლის ორი დიდი თაღოვანი ნიშა სამხრეთ შესასვლელის პირისპირ. მან გაითვალისწინა ტაძრის საერთო განათება. სარკმლებიდან შემოჭრილი სინათლე ყველაზე კარგად პორტრეტებით მოხატულ ჩრდილოეთის კედელს ანათებს. სტოას ჩრდილო კედლის მთელი ფართობი და დასავლეთ კედლის ნაწილი უკავია განკითხვის დღის მონუმენტურ კომპოზიციას. კამარის ცენტრში მოცემულია ჯვრის ამაღლება 4 ანგელოზით. სიმბოლურად იგი ცვლის ქრისტეს ამაღლებას, რომლის სახელი იქვეა მიწერილი. ვარძიის ღვთისმშობლის მიძინების ტაძრის მოხატულობა ქართული მონუმენტური ფერწერის მნიშვნელოვანი ძეგლია. ეს მხატვრობა შესრულებულია 1185 წელს ქართლის ერისთავის რატის სურამელის ინიციატივითა და ფინანსური მხარდაჭერით. სწორედ რატის სურამელის პორტრეტია გამოსახული ტაძრის აღმოსავლეთ კედელზე თითქმის მთელ სიგრძეზე და ამ ფრესკას თან ახლავს წარწერა, რომელიც გვამცნობს, რომ სწორედ რატის სურამელის ინიციატივით არის მოხატული ვარძიის ტაძარი. 1989 წლიდან სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით ვარძიის კედლებში კვლავ გაისმის გალობანი ვარძიის ღვთისმშობლისანი. 2006 წლის 7 ნოემბერს საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულების თანახმად ვარძიის სამონასტრო კომპლექსს მიენიჭა ეროვნული მნიშვნელობის კულტურის უძრავი ძეგლის კატეგორია.
2007 წლის 24 ოქტომბრიდან ვარძიის მონასტერი ხერთვისის ციხესთან ერთად შეტანილია იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის საცდელ სიაში.